რამდენიმე კვირის წინ ჩვენ შემოგთავაზეთ სიუჟეტი საქართველოს მოქმედი ასლოვანი ინსტიტუტის შესახებ, რომელიც გიორგი ელიავას სახელობის გახლავთ. Შემოგთავაზეთ, ნუ არ ვიცი, სუპერ საინტერესო მასალების ნაწილი, დიახ, ნაწილი. Რადგან ის, რაც ინსტიტუტში და მის მიერ დაარსებული ფონდის მიერ არის დაცული, შეგროვებული და წარმოდგენილი საზოგადოებისთვის, სრულიად უნიკალურია. Და საქართველოს განსაკუთრებულად მიმზიდველს ხდის ამ ძალზედ პერსპექტიულ ბაზარზე. Მე მადლობელი ვარ, რომ გიორგი ელიავას სახელობის ბაქტერიოფაგიის, მიკრობიოლოგიის და ვირუსოლოგიის ინსტიტუტის დირექტორატმა და მათ მიერ დაფუძნებული კომპანიების და მიმართულებების ხელმძღვანელებმა გამოეხმაურნენ ჩვენს თხოვნას და გვეწვიან ქართული ფორბსის ოფისში, სადაც საკმაოდ საინტერესო ამბების სიახლეები და პერსპექტივები გამოიზიარეს. ქატონზია, მოდი დავიწყოთ ფაგების მნიშვნელობით, რომელიც ერთის მხრივ თვითონაც არ ჩერდება, მაგრამ არ ვიცი, იმედია ეს თემა უფრო გააქტიურდება, მაგრამ მაინც აი ტექნოლოგიებით და სიახლეებით გაჯერებულ მსოფლიოში კონკურენციაშია აქტუალობის მუდმივი შენარჩუნებით. არის ამისი რაიმე ახსნა, ასე ვთქვათ? Ძალიან საინტერესო კითხვაა, ნამდვილად, რა არის ფაგი? Ეს არის ბიოლოგიური არსება, ხო, რომელიც ცხოვრობს ყველგან, აბსოლუტურად. ეს არის ეკოლოგიური გარემოს ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, ბიოლოგიური არსება, რომელიც რასაკვირველია, მილიონობით წლების განმავლობაში იცვლებოდა და დღესაც იცვლება. Მას ის არის ჩვეულებრივი ვირუსი, მაგრამ მხოლოდ ბაქტერიის ვირუსია, რას ნიშნავს, რომ მისი მასპინძელი, ყველა ვირუს ყავს თავისი მასპინძელი. Აი ამ ბაქტერიოფაგის მასპინძელი არის ბაქტერიული უჯრედი, ბაქტერია. Ანუ ბიოლოგიურად იმისათვის, რომ ეს ეკოლოგიური თანაფარდობა, ეკოლოგიური ბალანსი შენარჩუნდეს, იცვლება ბაქტერია და იცვლება მასპინძელი ბაქტერია და იცვლება მისი მტერი ვირუსი. ეს არის მისი ეს ბიოლოგიური საფუძველი ამ თქვენი კითხვის, მაგრამ ზოგადად მისი აქტუალობა გამოიხატება იმაში, რომ ეს ბაქტერიები მიმართ ანტიბაქტერიული საშუალებების, ანუ ანტიბიოტიკების სწრაფმა გამოყენებამ, უკონტროლო გამოყენებამ და ძალიან ფართო გამოყენებამ მიგვიყვანა იქამდე, რომ ძალიან გაიზარდა მთელ მსოფლიოში, არამხოლოდ განვითარებად მსოფლიოში, განვითარებად ქვეყნებში, არამედ განვითარებულ ქვეყნებში, სადაც მოხმარება ანტიბიოტიკების ძალიან მაღალია, ბევრად უფრო მაღალია ვიდრე საქართველოში, აი ამ რეზისტენტული მდგრადი ფორმების განვითარება. შესაბამისად, აი იმის საჭიროება, რომ რაღაცა ალტერნატიული გაგვენვითარებინა, ან დავიწყებული საშუალებისთვის მიგვემართა, ეს არის ერთ-ერთი საშუალება ფაგი. თვლით, რომ ინსტიტუტი ოდესმე იყო დავიწყებული, რაღა სიტყვა დავიწყებული აქვს, იმიტომ მისი როლის დაკნინება მე პირადად მიჭირს ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის პირადი და მესვეურები წლიდან წლამდე. დღეს ამ ყველაფრიდან გამომდინარე იზრდება მისი აქტუალობა თუ იდეაში არც არასდროს დაუკარგავს ქალთონზე? ისიც რა, ესეც ძალიან საინტერესო კითხვაა. Ну, ინსტიტუტის ისტორია ძალიან კარგად იცით და საინტერესოა ძალიან და შთამბეშტავია და საბჭოთა კავშირის დროს ეს ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ცენტრი იყო მთელ საბჭოთა კავშირში. ფაქტიურად ინსტიტუტი არასოდეს არ დაკეტილა, არ გაჩერებულა, რაღაცა სხვადასხვა მეთოდებით შევინარჩუნეთ ეს ფაგების უნიკალური კოლექცია, რომელიც წლების განმავლობაში გროვდებოდა და დღესაც ამით ვამაყობთ. ვერ ვიტყვი, რომ დავიწყებული იყო, რასაკვირებელი არისო ზოგადად. ეს განაპირობა იმანაც, რომ ინსტიტუტის სახელი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეგრეთ წოდებული ბრენდი ნეიმი. ბრენდია, დღესაც ბრენდია. ის 90-იანი წლები ფაქტიურად გადავიტანეთ ჩვენი უცხოელი მეგობრების და კოლეგების დახმარებით. ინსტიტუტი გადარჩა და შემდეგ უფრო ძალიან განვითარდა ისევ ჩვენი უცხოელი კოლეგების დახმარების და ფინანსური ინსტიტუტი. ცვალებადი იყო, რასაკვირველია. მაგალითად 2000 წელს ყავდა ჩვენ პირველი უცხოელი პაციენტი. 2000-ში კანადელი, შევხვდით. კანადელი იყო, ხო, საინტერესო და სხვა დამთხევა ნამდვილად. 2000 წელს შევხვდით მონრეალში, მე და ბატონი რეზოლ ადამიანი გავხდით ფაგების კონფერენციაზე და ადამიანი მოვიდა, რომელსაც ძალიან მძიმე ოსტეომელიტი ჰქონდა და გთხოვა, რომ ჩამოვალ და ძალიან გთხოვთ ფაგებით, იმიტომ რომ ანტიბიოტიკო რეზისტენტული ბაქტერიით იყო გამოწვეული მისი ინფექცია.
ჩვენ ცოტა შევიშმოშნეთ და არ იყო ეს ადვილი 2000 წელს, რომ უცხოელისთვის ასე გვემასპინძლა და გვემკურნალა და თუმცა დავთანხმდით რაღაცა გარკვეული დროის მერე ჩამოვიდა ეს ადამიანი. ბატონი გურამ გვასალია მკურნალობდა მას, ქირურგი, ძალიან ცნობილი ქართველი ქირურგი, რომელსაც ძალიან ჯეროვდა ფაგების და ძალიან აქტიურად იყენებდა ფაგურ პრეპარატებს. Და მახსოვს ეს ადამიანი, როდესაც მივიყვანეთ რაღაცა გარკვეულ სადიაგნოსტიკო კვლევებში, კვლევებზე, რენტგენოლოგია, როცა რენტგენი გადაუღეს, ისე კი სრულიად დასახიჭრებული ჰქონდა სახსარი. შეურჩიეთ ჯერ ფაგი, აღმოჩნდა რომ სტაფილოკოკური ფაგი, რომელიც ჰქონდა ინსტიტუტში ძალიან ესეთი ძალიან კარგი და ეფექტური პრეპარატი, მუშაობდა აი ამ ბაქტერიაზე, რომელიც ამ დეახ ოსტეომელიც იწვევდა და მეხუთე გამოყენების შემდეგ უკვე ისიქი მოიხსნა ტკივილის შექმნა, ჩირკი გაქრა. Და ნუ ადამიანი იყო ძალიან კმაყოფილი, სხვა შეჩვის მეორეთაც ჩამოვიდა, თუმცა ბატონი გურამი ამბობდა, რომ სახსარი უნდა ჩაიკეტოს, იმიტომ რომ შორს წასული პროცესი იყო, თუმცა მას ინფექცია შეუჩერეთ სრულად. და აქედან დაიწყო და დაიწყო. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, დღეს როცა მისი აქტუალობა არა პანდემიის ფონზე, არც ერთ შემთხვევაში, უბრალოდ აქტუალობა იზრდება. და ჩვენ მეორეს მხრივ გვაქვს აი ესეთი ისტორია, რომელსაც ნებისმიერი ქვეყანა ტიპიურად სხვა მონეტიზებას გაუკეთებდა. ის რა პერსპექტივები იშლება დღეს ინსტიტუტის წინაშე, ქავტონზე? ანუ თქვენ ამ შემთხვევაში როგორც მართველი, როგორც ერთ-ერთი ტოპ მენეჯერი ამ ყველაფრის, რეალურად რა პერსპექტივებს ხედავთ? გნებავთ მართვის თვალსაზრისით, გნებავთ საწარმოო პერსპექტივის თვალსაზრისით? პირველ რიგში ჩვენი ესეთი სტრუქტურა არის ძალიან საინტერესო, ამაზე მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ, იმიტომ რომ ეს თავდაპირველი იდეა ბატონი გიორგი ელიავასი და ფელიქს დერელის მოხდა, რომ განვახორციელეთ 2008 წელს. ანუ იდეაში რა იგულისხმებოდა, რომ ყოფილიყო ყველა სერვისი ფაგის გამოყენებასთან დაკავშირებით ერთად. ჩვენ 2008 წელს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის დახმარებით, ესეთი ფინანსური დახმარება ჰქონდა, გრანტი, გავაკეთეთ ისეთი ეგრეთ წოდებული კონსორციუმი. ანუ გვაქვს სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, ელიავას ინსტიტუტი, რომელიც მოგეხსენებათ როგორი ისტორიის მატარებელია, რომელიც ძირითადად სამეცნიერო კვლევებს ახორციელებს ფაგებზე, მიკრობიოლოგიაში, ბაქტერიოლოგიაში და ასე შემდეგ. შემდეგ ინსტიტუტის თანამშრომლებმა დავარსეთ არამომგებიანი ფონდი, ელიავას სახელობის ფონდი. და შემდეგ უკვე იმისათვის, რომ აი იმ პროდუქტების კომერციალიზაცია გაგვეხორციელებინა, რომელსაც ქმნის ელიავას სახელობის ინსტიტუტი, აი ამ კომერციალიზაციის ისთვის დავაარსეთ რამოდენიმე შვილობილი კომპანია. მაგალითად, გვაქვს სადიაგნოსტიკო ცენტრი, როდესაც პაციენტი შემოდის ჩვენთან, უკეთებთ დიაგნოსტიკას, ვურჩებთ ფაგებს, ამით განსხვავდება ჩვენი სადიაგნოსტიკო ცენტრი სხვა ცენტრებისგან. გვაქვს ასევე წარმოება, ძალიან მნიშვნელოვანი, სადაც ვაწარმოებთ ამ წუთსაც 6 სხვადასხვა პრეპარატს. გვაქვს ფაგოთერაპიის ცენტრი, საერთაშორისო ცენტრი, სადაც ვემსახურებით არა მარტო საქართველოს მოსახლეობას, არამედ უცხოელ პაციენტებსაც. გვაქვს აფთიაქი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთი ფანჯრის პრინციპი გამოვიყენოთ. რას ნიშნავს ეს, რომ ფაგის შესწავლა, მისი გამოყენების შესაძლებლობა, ან პოტენციალის დადგენა და გამოყენება უკვე უშუალო ცხოვრებაში, ყველაფერი აი ამ ერთი ფანჯრის პრინციპით ვაწარმოოთ. გიორგი ლავას და დერელს ვაშინ კონდატ ეს იყო იდეა, მოდელი იყო. გულისხმობთ, რომ ეს ერთი ფანჯრის პრინციპი დღეს სხვადასხვა ინსტიტუციების მიმართულებით, რომ ვცდილობთ ყველგან დავნერგოთ, საჯარო იქნება თუ კერძო, იყო გათვლილი ბატონო ფაგების ინსტიტუტის მიმართულებით. კი ბატონო, ელიავას ჩვენთან. ეს იყო მათი იდეა. ჩვენ გვაქვს განხორციელდა ფაქტიურად. კი. გაფართოება და საქართველოს მასშტაბით რეგიონალური გასვლა რამდენად მოთხოვნადია და რამდენად ხედავთ საჭიროებას ამისას? ზოგადად საქართველოს შეხვედრის პირველი ფილიალი გახსენეთ, ჩვენმა სადიაგნოსტიკო ცენტრმა გახსნა პირველი ფილიალი რუსთავში. ეს არის პირველი ნაბიჯი თბილისს გავწდით, ცოტა გავხსენით სადიაგნოსტიკო ცენტრის ფილიალი და აფთიაქის, ანუ იგივე მომსახურება, რომელსაც ადამიანი თბილისში იღებს, შესაძლებელია რომ რუსთავში და მის შემოგარენში, ასე ვთქვათ, რეგიონებში მიიღოს. როგორ მუშაობს? სხვა ეხლა დაიწყო.
კონსულ დეკემბერში დავიწყეთ და ხო, იმედი გვაქვს რომ ეს ყველაფერი დაიქოქება. უცხოეთში ვართ ძალიან დაინტერესებული რომ ერთობლივი ასეთი ორგანიზაციები დავაარსოთ, გვაქვს მოლაპარაკება 200 სხვადასხვა ქვეყანასთან და იმედი გვაქვს რომ უახლოს მომავალში შეიქმნება ახალი ასეთი ორგანიზაცია ელიავა და შემდგომ მათი სახელი. მათი ბრენდი. კი ბატონო. გავსად ქალბატონ ჟიასთან საუბრისა, ჩვენი საუბარიც ცოტა რაღაცა წარსულიდან მინდა დავიწყო. საიდან მოდის ეს ყველაფერი? სად ვართ დღეს? რა ეტაპზე ვართ? გამომდინარე იქიდან რომ მიღმა დანიშნულებისა დავით და მიღმა თქვა საყოველთაო მოთხოვნის ამოთხოვნა სჭირდება მუდმივად შენარჩუნება და მისი თვისებრივად განსხვავებულად მიწოდება. როგორც სამკურნალო ცენტრის დირექტორი, რას მეტყვით, საიდან მოვედით და დღეს 2021 წლის დასაწყისში სად ვართ? 2008 წელს დაიწყო ეს პროცესი. 2010 წელს უკვე ოფიციალურად გაიხსნა ჩვენი ფაგოთერაპიის ცენტრი, რომელიც არამხოლოდ ესე ვთქვათ ქართულ პაციენტებს თავიდანვე ემსახურებოდა უკვე უცხოელ პაციენტებს, მაგრამ ეს იყო მცირე რაოდენობით. ამ პროცესმა ნენელა ანტიბიოტიკ რეზისტენტობა შევეხეთ ჩვენ და ეს ძალიან დიდი პრობლემაა და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მას უკვე ყოველწლიურად ძალიან ბევრ ნაშრომს და კვლევას უძღვნის და ნენელა აი 2010 წლიდან 2021 წლამდე ყოველწლიურად იმ პაციენტების რაოდენობა რომლებსაც ჭირდებათ ანტიბაქტერიული საშუალებები და ისინი ვეღარ მკურნალობენ ანტიბიოტიკებით ყოველწლიურად იზრდებოდა და ეს იყო ბიომეტრიული სისტემები. ხო დავით, არა მხოლოდ უცხოელები, აქ არის ათასობით პაციენტზე საუბარი ქართველზე, საქართველოს მოქალაქეებზე, აქ არის შემდეგ საუბარი პოსტსაბჭოთა სივრცეზე, ასეულობით პაციენტზე და ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან. შემიძლია გითხრათ, რომ ტოპ 3 ქვეყანა, ესე ვთქვათ, საიდანაც ჩვენ ყველაზე მეტ პაციენტს ვიღებთ. ყოველწლიურად, რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი ქართველი პაციენტების შემდეგ, ესენი არის საფრანგეთი, ჰოლანდია და გერმანია. თქვენ ჯანმოახსენეთ და ჩართულობა, მათი გაიდლაინების, ინსტრუქციების თუ ამდაგვარი. მეცნიერული შეკითხვები და მონაწილეობა სხვადასხვა კონფერენციებში და მეორეს მხრივ თვითონ ცენტრის თლიანად ინსტიტუტის აქტიურობა ამ მიმართულებით რამდენად კრიტიკულია? აბსოლუტურად, თითქმის ყველა კონფერენციაში, რომელიც ეძღვნება ფაგურ პრეპარატებს, ან ზოგადად ფაგზე არის საუბარი, ან კლინიკის წარმომადგენელი, ან ინსტიტუტის მეცნიერები იღებენ მონაწილეობას, ეს წელიწადში რამდენიმეჯერ ტარდება სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ და მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ არც ერთი კონფერენცია არ ჩატარებულა ფაგების შესახებ, სადაც ჩვენი გუნდი, ესე ვთქვა, არ არის წარმოდგენილი, არ წარადგენს პრეზენტაციას, არ გაიტანს ჩვენ кейსებს, ჩვენ როგორ გამოვიყენებთ პაციენტებში, რა ფორმით გამოვიყენებთ ფაგები და ასე შემდეგ. კომუნიცირება რა ფორმით ხდება, დავით? ანუ ეს ყველაფერი მთელი აი ამ 10 წლის განმავლობაში, იდეაში 12 წლის განმავლობაში, როგორ აიწყო? აი ეს ყველაფერი პირველ რიგში ძალიან დიდი ზგავლენა მოახდინა, რა თქმა უნდა, კმაყოფილმა პაციენტებმა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ამიტომ რომ სანდოობა, ნდობის ფაქტორი ყველაზე მნიშვნელოვანია მედიცინაში, ალბათ დამეთანხმებით. ამიტომ კმაყოფილმა პაციენტებმა ფორუმებზე, ეს იყო ეს ფონდები, ასოციაციები, სადაც მიაწვდინეს ჩვენ შესახებ, ესე ვთქვათ, ინფორმაცია, საჯარო გამოხმაურება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო უცხოური მედია, ანუ მოიხსენებათ ძალიან ბევრი საერთაშორისო მედია საშუალება დაინტერესდა და გაკეთდა ჩვენზე გადაცემა, როგორც ბეჭდური, ასევე სატელევიზიო, ამან ესე ვთქვათ ძალიან ბევრი ნაბიჯით წაქვწია წინ და ასევე მინდა აღვნიშნო, თვითონ კლინიკა ურთიერთობს დაახლოებით 15-მდე საერთაშორისო ორგანიზაციასთან სხვადასხვა ქვეყნებიდან, აქ არის როგორც ევროპის ქვეყნები, ასევე ამერიკის და აზიის ქვეყნები წარმოდგენილი და ეს კომპანიები არის როგორც ჰოსპიტალური სექტორი, ასევე სამედიცინო ტურიზმის კუთხით მოღვაწე კომპანიები. ეს ყველაფერი, დავით, ამ რეალურ დროში მაინტერესებს ეპიდემიის ვითარებაში როგორ მოგიწიათ აი ამ ხრივ კომუნიცირება, მითუმეტეს ასახელებთ ტოპ 3 ქვეყანას, რომელთაც სამწუხაროდ ბევრი მიზეზის გამო ბოლო წელიწადია არც ხომ ხრიდან და არც ჩვენ არ აგვაქვს მათი მიღების პრივილეგია და საშუალება. გეთახმებით, პანდემიის პირობებში რა თქმა უნდა შეგვეზღუდა, ანუ ეს ფუფუნება, ესე ვიტყოდი, რომ ადგილზე მიგვეღო პაციენტები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ექიმებისთვის ეს ძალიან დიდი პლუსია, როცა მათ ფიზიკურად შეუძლიათ, ესე ვთქვათ, პაციენტთან კონტაქტი, მაგრამ ძალიან სწრაფად მოახდინეთ
ასე რა თქმა უნდა ცვლილებები, შევიმუშავეთ ესეთი ტელემედიცინის სივრცე, რისი საშუალებითაც ჩვენ პაციენტებს ვეკონტაქტებით, როგორც ყოფილს, ასევე ახალ პაციენტებს და სატრანსპორტო კომპანიების საშუალებით ვაწვდით ჩვენ ფაგურ პრეპარატებს. თელი მსოფლიოს მასშტაბით, რა თქმა უნდა, გარკვეული შეფერხებები იყო ამ პანდემიიდან გამომდინარე დასაწყისში განსაკუთრებით, როგორც საქართველოსთან, ასევე სხვა ქვეყნებში, მაგრამ შეუფერხებლად უკვე დაახლოებით ბოლო 6 თვეა უპრობლემოდ, ესე რა თქმა უნდა, ვემსახურებით აი ამ პრინციპით უმეტესად ჩვენ პაციენტებს. დავით, როგორც სამკურნალო ცენტრის დირექტორს, თვლით თუ არა, რომ არსებულ ვითარებაში წამოვიდა წინაპლანზე გარკვეული ახალი საჭიროებები, რომელსაც სტრუქტურული თუ წარმომადგენლობითი თვალსაზრისით თვლით, რომ უნდა უფრო მეტად გააქტიურდეს. რა არის ზედაპირზე, რომელსაც გეგმავთ ცვლილებების თვალსაზრისით? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ამ მომენტში რებრენდინგი მიმდინარეობს ჩვენი კონსორციუმის. სრულ რებრენდინგზე არის საუბარი, აქ არ არის მხოლოდ კლინიკაზე, ანუ სამკურნალო ნაწილზე, სრულად, მთლიანად თელი ელიავას ინსტიტუტის და კონსორციუმის რებრენდინგი მიმდინარეობს. ამის დანიშნულება, რა თქმა უნდა, არის, რომ ჩვენ მეტ პაციენტს, მეტ მომხმარებელს მივწვდეთ სხვადასხვა გზებით, ეს როგორც არის სოციალური ქსელები, საიტები, ასე რომ სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებებით, ასევე ძალიან დიდი სურვილი გვაქვს უახლოვეს მომავალში სტაციონარული სერვისის შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებელს. ამ ეტაპზე მხოლოდ ამბულატორიული ტიპის მომსახურება გვაქვს. ეს გულისხმობს, რომ მომავალში ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ უფრო მძიმე პაციენტები მივიღოთ. ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ 2021-ში. მადლობა დიდი. თითქმის ყველაფერი ვისაუბრეთ თქვენს კოლეგებთან. ის რაც მაკლდება და მინდა თქვენთან საუბრით შევისო, არის ხარისხის შენარჩუნება, რომელიც განსაზღვრელი არის ალბათ მოთხოვნისას. ფაქტია, რომ საუკუნეებრივი გამოცდილება ამას ადასტურებს. იმიტომ რომ წარმოუდგენელი ეს ხო არ არის უკონკურენტო სივრცე. რისი გამოისობით, როგორ ხდება ეს ყველაფერი, რომ კონკურენციის დროს ხარისხიც მუდმივად, ასე ვთქვათ, ჯეროვან დონეზე არის და აკმაყოფილებს იმ მოთხოვნას, რომელიც ასევე მზარდია ფაგების მიმართ. ხარისხი არის ნამდვილად ჩვენი ბრენდის და ჩვენი პრაქტიკულად 100-წლიანი სახელის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ნამდვილად გრადი ხარისხის გარეშე წარმოუდგენელია ბრენდმა იარსებოს 100 წლის განმავლობაში პრაქტიკულად. შესაბამისად, ეს არის უმნიშვნელოვანესი და ქვაკუთხედი იმისი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენი ხარისხი დაამყარებულია, ასე ვთქვათ, როგორც თვითონ პროცესის კონტროლზე, რომელიც როგორც ინოვაციებით არის, ასე ვთქვათ, გაჯერებული, ასევე ისტორიით და გამოცდილებით არის, ასე ვთქვათ, გამაგრებული აქვს ზურგი. შესაბამისად, ეს არის მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი, რომ ზირგლივად ჩვენ ტრიალებთ და ვცდილობთ მუდმივად, რომ ხარია უბად თანამედროვე მოთხოვნებს, ისეთებს, როგორიც არის მაგალითად დღევანდელი მოთხოვნები ფარმაცევტულ სამყაროში, ეს არის GMP, რომელიც მიმართულად ძალიან აქტიურად მივდივართ და ვცდილობთ, რომ შევესაბამოთ და ვიყოთ კონკურენტული ამ ხრივ. თული და ის კომპლექსური პროცესია. ეს უდიდესი გამოწვევა, მით უმეტეს ესეთ ქვეყნის პირობებში, როგორც არის საქართველო, სადაც მომიჯნავე სფეროები არ არის გამართული და პრინციპში ყველაფრის კეთება გიწევს ნულიდან და ეს ძალიან რთული პროცესია, საკმაოდ დიდი გამოწვევა. ვახტანგ, როგორ ხდება მეორეს მხრივ ინდივიდუალური ფაგური პრეპარატებისადმი? ეს რაღაც სხვა ტიპის ამბიცია მგონია კიდე. მან მაინტერესებს ყველაფერი. თვითონ მოთხოვნა ამაზე როგორ შეიქმნა, საიდან ჩამოყალიბდა? იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეს ხდებოდეს შესაბამისი მოთხოვნის გარეშე. რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? ინსტიტუტის, მისი გუნდის, კლინიკების, აი რა კლინიკის რა პროდუქტთან გვაქვს საქმე? და დღესდღეობით მედიცინაში არის საკმაოდ მზარდი ტრენდი, რომ ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური, შესაბამისად მას სჭირდება ინდივიდუალური მიდგომა, რაც დღეს დის ინდივიდუალური ტიპის პრეპარატების მოთხოვნას თელ მსოფლიოში. და ფაგები ამ შემთხვევაში არამარტო არ არის გამონაკლისი, არამედ ამ ყველაფრის ავანგარდში დგას. ჩვენ საკმაოდ დიდი ხანია გვაქვს ეს პროგრამა, როდესაც თითოეული პაციენტის ბაქტერიული გამომწვევის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ხდება ფაგური პრეპარატების შემუშავება, რომელიც გადის საკმაოდ დიდ კომპლექსურ პროცესს, დაწყებული, ვთქვათ, ბუნებრივი გამომწვევების შერჩევისგან თუ მათი ჩვენი კოლექციიდან აღებით, დამთავრებული, ვთქვათ, საკმაოდ რთული ბიოლოგიური პროცესით და რა თქმა უნდა ხარისხის კონტროლის პროცედურებით, რომელსაც თითოეული პაციენტისთვის დამზადებული პრეპარატი გადის და მოწმდება, რაც საკმაოდ ხანგრძლივი და კომპლექსური პროცესია, რომ მივიღოთ ეფექტური პრეპარატი პაციენტებისთვის. მეორეს რო გვაქვს ფაგების სუპერაქტიული ჩართულობა, ეს ისედაც ჩართულობაა ეკონომიკაში, მე თუ მკითხავ, მაგრამ
კონკრეტულ დარგებში და კონკრეტულ მიმართულებებში სოფლის მეურნეობაში განსაკუთრებით კონტრიბუცია და მოთხოვნა. დღეს აი ამ მიმართულებაზე ვახტანგ რო გამიახლო ინფორმაცია. Სოფლის მეურნეობაში და ვეტერინარიაში და ძირითადად ისევ როგორც კვების მრეწველობაში ფაგებს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი და მათი გამოყენება მთელ მსოფლიოში ხდება ძალიან აქტიურად. ეს მიმართულება გაცილებით უფრო აქტიურად იზრდება დღესდღეობით ევროპული და ამერიკული რეგულაციებიდან გამომდინარე, ვიდრე ადამიანების ჯანმრთელობაში მაგალითად დღესდღეობით. შესაბამისად ჩვენც აქტიურად ვცდილობთ ამ ყოველფერს აუბად მხარი, ვმუშაობთ როგორც ვეტერინარული მიმართულებით ძალიან აქტიურად, ასევე გვაქვს სამეცნიერო პროექტები და გვაქვს უშუალოდ პროდუქტების შემუშავებაზე, კვლევისა და განვითარების სამუშაო, გარემოს დეკონტამინაციისთვის, ფაგების გამოყენებისთვის, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და იგივე სიკეთეებს, რაც აქვს ფაგს, მისი გვერდითი მოვლენების გარეშე, მოგცემს ამის საშუალებას, რომ ეს ყოველფერი გამოყენებული იყოს გარემოს დეკონტამინაციაში და გარემოს მეტი ზიანი არ მივაყენოთ და მოხსნათ პრობლემები. ყველაფერს აქვს უკვე ვთქვათ შემდგარი პოტენციალი საექსპორტოდ ინტერესიდან გამომდინარე თუ ეჯერ მარტო ლოკალური ინტერესისთვის შეიძლება ვისაუბროთ. მე არ გულისხმობ მხოლოდ სოფლის მეურნეობას, გარემოს დაცვასაც გულისხმობ. შემიძლია გითხრათ რომ რაც შეეხება სოფლის მეურნეობით დავიწყებ მაგალითად ვეტერინარიის მიმართულებით ამ შემთხვევაში როგორც ჩვენ სხვა საქმიანობაში საექსპორტო ინტერესი ასწრებს ლოკალურ ინტერესს და ჩვენი პირველი, ასე ვთქვათ, მცდელობები, ჩვენი პირველი მცდელობები და პირველი თანამშრომლობები, ну, ასე ვთქვათ, ეს გამოწვევა და კარგი გამოწვევა, ასე ვთქვათ, ესეთ გამოწვევების სიმრავლე ჩვენ ძალიან გვახარებს, რა თქმა უნდა. პირველი თანამშრომლობები ვეტერინარის მიმართულებით მაგალითად იყო ევროპულ კომპანიებთან, სადაც დღესაც თანამშრომლობთ და ხდება ევროპულ ფერმებში გამოყენება ჩვენთან შემუშავებული და დამზადებული პრეპარატების. იგივე რაც შეეხება გარემოს დეკონტამინაციას, აქაც არის გარკვეული თანამშრომლობა და გარკვეული ინტერესი, ეს ინტერესი უკვე ასე ვთქვათ, ხელჩასაჭიდია და როგორც ვთქვათ, ფიზიბლ არის, შესაბამისად გარკვეული თანამშრომლობა ამ მიმართულებითაც ნამდვილად არის. წარმატებები და მადლობა. ძალიან დიდი მადლობა.